აღდგენა გავაკეთოთ ამბროლაურის მუნიციპალიტეტის მერის კანდიდატურის, რომელიც არის ბატონი ზაზა ქევანიშვილი. ბატონი ზაზას ეს 4 წელი, რომელიც ერთად უნდა გავატაროთ ყველამ, იქნება ძალიან წარმატებული, იმიტომ რომ მისი განათლება, მისი კულტურა, მისი შთამომავლობა, წარმომავლობა, ყველაფერი ამას ხელს შეუწყობს და მინდა ძალიან ბევრი წარმატება უსურვო. რაც მისეული კაცი ეყოლება მუნიციპალიტეტის მერად ამბროლაურს. ბატონი ზაზა ქევანიშვილი არის წარმოშობით ხუთელიდან, არის ამბროლაურელი, მთელი ამ ცხოვრების განმავლობაში სხვადასხვა პოზიციებზე მუშაობდა როგორც საჯარო სამსახურში, ასევე კერძო საქმიანობაში და იყო ყველგან წარმატებული. მადლობა გადავუხადო ბატონ დავითს მთელი წელს გაწეული საქმიანობისათვის, რადგან მისი მოღვაწეობის პერიოდში ძალიან ბევრი მნიშვნელოვანი პროექტი განხორციელდა ამბროლაურის მუნიციპალიტეტში, ბევრი პრობლემები გადაგვიჭრა, ბევრი გამოწვევებს ერთობლივად გავუკლავდით. დარწმუნებული ვარ, ჩვენი გუნდი, ჩვენი თანამგზავრები, აი განსაკუთრებით დათო, ასლანი და აი მთელი დიდი პაპუნა, რომელიც ამ გუნდის მოდებულია, გაუგლებით გვერდში და ზაზა იქნება იმ გზის და იმ კეთების გამგრძელებელი, რასაც ჰქვია წარმატება და ბევრი სიკეთე. მადლობით მინდა დავიწყო ბატონ გუშას, ბატონო ქრისტინას და განსხვავებული ნდობისთვის ჩემს მიმართ. მთის მადლით და ერთმანეთის თანამგზევრობით მგონია რომ არ გავაცმიდებ თქვენს იმედებს. ამჯერად არ მოვიფარგლები. მხოლოდ და მხოლოდ ერთს ვიტყვი, რომ მთელ ჩემ ძალისხმევას თქვენთან ერთად ჩავდებ ამ ნდობაში და ამ დიდებულ საქმეში, რომელიც მე მეგრძელება. მადლობა მინდა თქვენ გადაგიხადოთ ჩვენ გუნდს, ჩემ გვერდში, ჩემთან ერთად ვინც აკეთა ამ წლების განმავლობაში ეს საქმე, ჩემი მერი, ჩვენ საკრებულოს თანამშრომლებს, თქვენ, ჩემო მეგობრებო, ჩვენო თანამებრძოლებო, ჩვენ წლები ერთად მოვდივართ და უამრავი არჩევნებში რა შედეგებიც დავდებით, ყველამ ძალიან კარგად ვიცით და ზუსტად თქვენი დამსახურება და აი ამ.